아하, 가위. 옆에 가위. 뭐가 그 진아 뭐가 구시나 셰프스 라즈 셰프스리 스코 헬로 워드 코 가비아 추에 요 가와가 또 워드 이웨시 프로그라마 C 플러스 플러시 아카 모디 프로 콘크리트와 타임 C 플러스 플러스 세타 미스 모나세멘브 비세 오브롯 비주얼 스튜디오스 각시사스 아쿠나 다와지옷 크리에이트 뉴 프로젝트 Bene, console API, next. Da, ragazzi, stavo con Magaitat. Study project. Stavo, study project. Ak, in the check it yet, muti tot, project is de bare oba. No, default dat, I get him de bare oba ox. Me va just create. In crash project. Da pitape ai o ca pitape sheni arti pro la hello wars e ca ti fortat communis se cucina ni ne sa ni ho mo tia a cucina de hoise assiste include int main cout Victoria. Es included, hoy se las nichos. Ja, die Bibliothek einfach. Oh, people, es nichos, Bibliothek ist, da importe ba. Am Bibliothek aja e karkuri brzanen babi. Erteti madgani aris, Cout. Console, output. Okay. Da, eke schwe nakadit, gadawgok schwe. Es inti minde ha konkretuat a em C++-i monasemebze visse opror. Echa ek pient gaxu da agixi qolape la tipis monasemebi saerto sarsepops C++-i. Ari C++-i monasemebi, ese riskhobi, uputa riskhui, ese da oes shift-ia. Ari riskhobi. Ari simboloები simboloები ხო და არის კიდე კლასები ეგეთი ტიპი როგორც კლასი ან slash object კი ობიექტია ხო სიმბოლები კლასები ხო ეს რისხვი აი მათემატიკა და ხო ის არის მთელი რიცხვები n სიმრავლე და არის რეალური რიცხვთა ნატურალური სიმრავლე. რიცხვი. აუ არის ნატურალური რიცხვები და არის რეალური რიცხვები, ხო? მთელი რიცხვები, რაციონალური, ირაციონალური. ხო. ეხა ნახე. აი აქა. აქ არის შემდეგი ტიპები, როგორც ანუ ინტის ყველაზე ხო ესე ყველაზე ფართო გავსებული ინტი არის ლონგი სხვა თემებიდან და შორტი ინტია ლონგიო მოდი ხო რომ გავამართოთ ცალ-ცალკე. ნახე მათემატიკაში ისე რომ სიმრავლებს არ გააჩნია დიაპაზონი უსასრულოა ხო მასია კი. პროგრამირებაში ამ ყველა ამებს აქვს გარკვეული დიაპაზონი, რადგან როდესაც ჩვენ ამ მაგას აღვნიშნავთ, ხო? როდესაც წერთ, ჩვენ მეხსიერებად გამოვყოფთ. ეხა შორტი არის 2 ბაიტიანი, 2 ბაიტიანი. ინტი არის 4 ბაიტიანი და ლონგი არის 8 ბაიტიანი. ოვაბაიტიანი და პლუს აი ამას გამოაკეთე ყველაფერი 1 ბიტი ნიშანზე 1 ბიტი საიგნეტზე ანუ კუშინა იტრიდა ხო ახსენე ეს ბიტები და ბაიტები ხო
და მარტივია გასაგებად რომ აი ინტი შეუძლია რამდენ რომ ახა ისხში ბაიჩი ხომ არის 8 ბიტი ხო ხომ ასია 8 ჯერ 4 არის 32 მაგრამ 1 ბიტი არის ნიშანზე ანუ ინტი შევა მოიცავს 2 ხაზს 31-დან აი ეგეთი რომ აკამდე კი არა მინუს აკიდან პლუს აკამდე ანუ შეიძლება ითქვას რომ ესენი არიან მთელი რიცხვები აი ნატურალური რიცხვები აი როგორც მათემატიკაში ხო და ამ შემთხვევაში 1 ბიტი გვემატება ჩვენ 1 ბიტი ამ შემთხვევაში ამ ყველაფრის წინ უნდა დავწეროთ unsigned უნიშნო და ამ შემთხვევაში 1 ბიტი ემატება იმიტომ რომ იმას აღახვევარო ჩვენ ნიშნისთვის ანუ ახლა საფუნიშოთ აი მათემატიკურად ეს არის ყველაფერი მიეკუთვნება აი ეს მთელი რიცხვებს და პლუს ეს აი unsigned მიეკუთვნება ნატურალურ რიცხვებს ახლა რეალური რიცხვებს რა შეიძლება აი ორნაირი ფლოტი და დაბლი მოდი ეს კიდევ გავიგოთ ამდენია plus და განსხვავება მერსი ხო აი ფლოტი 4 ბიტ ხო 4 ბაიტიანი და დაბლის არის 8 ბაიტიანი ეს არის 8 ბაიტი და ეს არის 4 ბაიტი ანუ ეს არის რეალური რიცხვები და აკასი კივნა ამასაც შეგვიძლია მივწოთ ასეიგდი და 1 ბიტის ყველაფერი გაიზრდება ანუ ეს ვთქვათ ესენი ყველაფერი ფლოტი და დაბლი მიეკუთვნება ერს ეს ფლოტი და დაბლი და ახლა ეს იყო ყველაფერი რიცხვები ესე ვთქვათ ესენია რიცხვები ახლა გადავიტოთ ესენი ახლა ეს იქნება მოდი ახლა ეს კლასები და მე უბიგდი მე არის კიდე ეგეთი რამე იყო სიმბოლოები სიმბოლოები თითქოს იგივე რა რიცხვები მაგ ანუ ინახება როგორც რიცხვი მაგრამ ჩვენ შეგვიძლია შევინახოთ როგორც სიმბოლო აი ეს გაკორი და აღინიშნება ეს შემდეგნაირად შარი ეგრე აღინიშნება და მაგალითად შარი ეს რაღაცა გაკორის სიმბოლო ამ შარით შეგვიძლია გარკვეულ სიმბოლოს შევინახოთ. არის ხო ამ შარით კიდე ამ სიმბოლოები კიდე ლოგიკური ოქია მას. მეხსიერება, ლოგიკური მეხსიერება რაღაც აი პულისარგება თუ გაგიგია. ნინი არა აი პოლისაგრება აი ქსორი ორი დისკრეტული სტრუქტურები ერთი რაღაც აგიგია ხო აი ეს მაგრამ ეს მათემატიკის დარგია საერთოდ და ის მათემატიკის დარგი ზუსტად აი ლოგიკურ ოპერაციას შეიძლება ანუ თუ ანუ აი ბული ეს შეიძლება ვიყო ბული და ეს ნიშნავს აქშუგი შევინახოთ ან თრუ ეჩმარიტი ან ფოლსი სტარი ორი მდგომარეობა ანუ ეს ცოტა თრუ და ფოლსი და არის ამ ყველაფრის გადა ამ ეს ბაზური როგორ ითქვა აღნიშნულები ანუ ეს ყველაფერი ბაზური და აი კიდე კლასები. კლასები შეგვიძლია მაგალითად ამ ბაზურიები და სხვადასხვა რამე შევადგენ. მაგალითად სტრინგი. სტრინგი აი გარკვეული კლასი და აქ უკვე გარკვეული ერთი სიმბოლო შენახო კი არ შეგვიძლია მარტო შეგვიძლია მთლიანად ტექსტის შენახვა.
string is used to say hello world, hijo. No, string, hijo, es text, sino que text, hijo. Kiddos, hotos, hua, ragasa, like in a massive, what's it, I massive? As a shamanatory, okay, if you always have you, trijo, you get here as a massive. I'm well, a pest, Nelina, ousted. Well, I can say it as so, shred a quack into many. Ojedo. Esa es puncia. No puncia. Discusiquivea. No, las matemáticas. Es a lo mejor matemáticas y puncia gracias a Bruneps. Acá es puncia gracias a Bruneps. Magna, usted acá. Visual Studio, ¿cuál es el Quimart y Websac? ¿Ves? Da, ras, un de Eds eros malos. Da, acá un de Eds. Acá un de Eds, siempre grame. Return. Da, Brune, noli. Da akunda eto şimdi kirame int arx da char argv. Ayse ti ame bir ne etseros. Ano da kira et mini. Kwa ki kse nukwe. Et say pa programiz birtwi. Ayo su programa işwe pa. Kwa la peri surte pa int menshi. Brzane bebi. Return nuli. Agnishas ro e nuli, es nuli. Nishas ro programa dasururda kargat. Tu nuli atari, mashin gaz shetsoma mohta. Es ruagixta, rari, arksi da argvi. Arksi, agnishas ramdeni parametri gata esi programas. Echa, ubra programa tav ik ან შენ უბრალოდ კონსოლში ხო არანაირ პარამეტრად გადავდის, მაგრამ არის მაგათი გაკვირი პროგრამები რაღაცა რომელს ანუ გაშვების გაშვებამდე შეგვიძლია ხალხს გაკვირი პარამეტრები გადავცეთ. რა ამ პარამეტრების იმუშაოს. ანუ კი შეგვიძლია კონსოლში ჩავწეროთ ხო, მაგრამ თუ არ გვიძლია კონსოლში ჩავწეროთ და არამედ კონსოლამდე ეს პარამეტრები გადავცეთ ამისთვის ზუსტად. Es shari igi pipki igi stringia stringi ho egets kalku prezanebes cheisos ta es prezanebes raudinoba mago es shwenade zelki de shosa anto modites tsapshalot da es return noi so kho mikhti no ak igulis khmeba es return nuli Este, hoy sí la de. Ahí es. Es jo, GitHub. Tiene Alex. Es ahí, y mi status ro, colizia avicilo, chue. No, y se me sirve esto de otrizerti. Da, tu acuides este de tu, martivat, using namespace. STD. Ano vigulis khvebi, ano rom titor bzanebis cin uzet STD-s. Tam shetkhovshi adaktsirdeba amis datsera. Slash /n akromayo programashi nisavs shemdeg khazze gadasvla. Shesazlebelia rogoc ase slash. O endline. Shesazlebelia rogoc ase, ase rogoc bzanebis sakhet, ase endline. Ek esa da. ეს ერთი და იგივეა. ეხა აქ კოჩი ხედა რაღაცა მწვანე ფრაგმენტებს, ხო ესეა? და დახრეი ხაზი და მწვანეა, ხო? ეს არის კომენტარები. კომენტარები პროგრამის შესრულების დროს არ არის. ანუ კომპილაციის დროს ეს კომენტარები უბრალოდ იშლება. არა, საჭირო. ეს აი უბრალოდ რო გასაგები იყოს შენთვის ან სხვებისთვის, რას წერ აქ, ხო? ეგრეთ წოდებული განმარტება, აი როგორც წიგნებში რომ არის რაღაცა განმარტება, იგივე რაღაც არის აქა. უბრალოდ შევა გავარკვეული ბრძანება დაწერო რაღაცა და
რომ მე როს დაუბრუნდები და გაიგო რა გიწერიან, სხვა რომ გაიგოს, ამისთვისაც უსწრებს კომენტარები. იწერება შემდეგ დაერა და ესეთი ორი დახლი ხაზი. ეს არის ერთხაზიანი კომენტარები და აი კიდე მრავალხაზიანი კომენტარები. ეგრე დახლი ხაზი ფიფქი. ხო, მე როგორც მომთვალეთ ფიფქი დახლი ხაზით და აი ამის შიგნით, შეგვიძლია ყველაფერი დავწერო. და ეს ანუ კომპილაციის დროს იშლება. მაგრამ არა საჭირო. უბრალოდ ფაილში ნახება. ეგეთი ტექსტურია. კოდი არ არის, ტექსტი უბრალოდ. ეხლა რა აკუნიშე მე ინტი რომ გიდეთ ყველაფერი. მოდი ჩვენ ეს ყველაფერი როგორც აკუნიშნოთ. აკუნიშ ხო ეს განს ოკეო აკუნიშნოთ ეს იწება შევდნა არის. შეიძლება იწება ტიპი. მაგათ აიყვა ჩვენ ინტი. ხო, ინტიჯერ ეგრე ქვია. ინტი მე სახელი, რაღაც სახელი დავარქვა ჩვენ სულას. როგორც მათემატიკას x, y, z, ხო? ეგეთი რაღაც არის აქა. ინტი ა უდრის მაგათაც სამს. და წერტი მძიმე. ამე ჩვენ ბრძანებას ვამთავრებ. ოღონდ აქ განსხვავება მათემატიკისგან. უდრის ნიშნავს რომ ტოლია. იქა. ანუ ა ტოლია სამის. პრინციპში თითქოს იგივე აქ, მაგრამ ტოლობა აქ აი მინიჭება. ანუ რომ არ დაიბნე, ტოლობა აქ აი მინიჭება. ანუ ჩვენ სამიას ას ვანიჭებთ სამს. და ეს არის რომ აუთვის სამს. ეს დაიმახსოვრე. და გოგო შოქოზეს გამოვიტანო ჩვენ ეს სამიანი. მარტივად. აი სიაუტი ა და ეხა გუ გაუშვოთ აქ ვიზუ სტუდიაში ჩვენი პროგრამა. შეგვიძლია აქ დავაწიოთ debug და start without debugging. Debugging-ი შეგაკვირდა. და ხედავ რომ არის შემდეგი ღიაგი control F5. Control F5. აი და გვიბეჭდა ჩვენ სამიანი. ეხლა მაგალითად გარკვეული მათემატიკური ოპერაციები როგორ არის აქა. ნუ მარტივად აი როგორც კალკულატორში წე 3+3 და სხვადასხვა რაღაცა იდენტურად ბაზური რაღაცა მიმატება, გამოკლება და გამრავლება იგივენაირად არის აქა. აი მაგალითად თუ აქ მივაწერო ფრჩხილების არის აქა 5 გავყოთ 5 გამოვაკლოთ 3. ხო? რა უნდა იყოს აქედა? ეს ანუ ეს 5 გავყოთ 5 არის 1, 1 მინუს 3 მინუს 2. და ეგრე უნდა მივიღოთ ჩვენ. მინუს 2. მაგრამ ახლა მაგალითად unsigned-ი რო აღნიშნე. და იქნება თუ ჩვენ აი ყველაფერს ჩვენ გადავიყოთ natural რიცხვებში, ანუ აქ მივაძებთ unsigned. აი, ცოტაზე unsigned. აი ეს თუ ვიზამთ. რა მოხდება? შესაძლოა თუ იქნება, აბა ნახოთ. აქ ნახე unsigned-ს. აქ ჩვენ შესაძლოა დაგვიწერა, მაგრამ დაგვიწერა ამ ყველაფრის მაქსიმალური დიაპაზონი. ეს იმიტომ რომ გამოთვლის ეს არ რაღაცა მიეკუთვნებოდა აი ამას, ხო? მისი მაქსიმალური დიაპაზონი დაწერა. და მისი მაქსიმალური დიაპაზონი unsigned int-ის არის ერთი რაღაცა. ამიტომაც ანუ შეიძლება ეს დაწერო. ანუ თუ ამაში ჩვენ შევაგდებთ არა ამისი ტიპის მონაცემს, შეიძლება ამოგვივარდება, მაგრამ ამოგვივარდება ამის მაქსიმალური დიაპაზონი. ანუ მე ვერ წერ ვიზუალ სტუდიოში და ანუ გავაზიარებ ეკრანს რომ დამეხმარო.
خو بيدي يابا ريكورد انا خد اخو شو انا خد كمبيوتر شيب سوليت ده فيزو ستوديو ده كو كو خو بيلا ده اس كو كو باي خو خد بقى اك اكراس كي سايز خد بقى غاسا روسلي اكيتات اي ام سوب سايز اي ميوري خازا غاسا كي شا خو اي بي تي غاسا تصري اغاز تاتي اكي نو دوت شي توالا ويتيريبا توالا يسيريبا يسيريبا هراوي لا تاتيرو وداتي امين انت بيني اجي خو انت بيني جيندا اغري اي تيبا شي انزر تي بي ا مي ميني مي كواليب شخيده بي ان كواليب شخيده موسى شوه بي كاك ميني تاتر ميني كواليب شخيده بي تا كوادر توي شخيده بي تي كوادر توي شخيده بي اقا ساونا شاتر كوادر توي بيكوروري فيكور هو برسوت كوايب سكريب سيارة كوايب سكريب شيفنيك تايم بيكو سكريب سي شاتري اساس جيندا انتر انتر ميتس انتر تاتري اساس جيندا Shang in the Hello World rewarded the best consoles. How you agree? Modi is a good night. Ezru, the best Romy Pzaneba, and Romy Pzane PTBS Deba. Console output. How you agree? See out. About go is ever see out. Is that right? I was at the CO2 to the Tetra. The Pico Whips Heavy, Yatua Mucha, Pico Whips Heavy. Let's get sorry, when Pico Whips Heavy. Very. Where are you in there? See out there, Nagati, ho? And she in there, Ore, Marskena Isare. You should see out she got upset. Oh, Mere? Ho, there are just best of them. Oh, no, it's the icon of the Pscharp she shouts out. Скарбши я стрикуни. Эдхазу я не я, он маги, хо. Мэ, да, сурэ. Эгрия. اخذ تاج يابا رانس ها يمشي هذا عشان يبي يهيا وردي صار ما تبيت كاوشي اونس هلو وردي რომელ ტიპს მიეკუთვნება? ხო აღვნიშნე მე აქ ეს მიეკუთვნება strings. What is hello world? String-ში გადაწერე.
მშლი ამ კვადრატულს ფრჩხილებს. ჟე როგორ ჟე ტიპია? ტიპი რა გქ სტრინგი? ასე ტიპი მე სახელი მე მიიჭება. ეგრე არის. და მე სახელი დაარქვი. მე სახელი დაარქვა? ა მე სახელი დაარქვა მშობა. ა მშობა აქვს. ა პირველ ანუ სახელი უნდა იწყებოდეს ციფრებისგან და რაღაც სიმბოლოებისგან. უნდა იწყებოდეს ხო რაღაცა ინგლისური ასოებისგან. ხო? ეხა თუ გაითიშება პირდაპირ შევთავ მე. Нина. Да что? Без комиссии тут. Ещё. Может, сеалти шен михти, хо? Кого хтеба? Вардиба. А что где 3 плюс 2 як давцевот? Ан Нино ак давцевот, хо? Сулатис сахали. Эхла, цяз хубисов ке сини, консор инпут шетана. აბსოლუტურად საწიო. მომამზადოთ ახაც სვლადი, მაგრამ ესა, ეს მაგალითად სვლადი. და შევიტანოთ აი იქ, ხო? რაღაცა. და გამოტანა ხდება იგივენაერად. მაგრამ ახაც შეიძლება მივაწერთ. Output. აი ეგრე. Output. აი, რას ვუშვებთ? ვაწერთ 3-იანს. ой. დავაც, ვაწერთ 3-იანს და ეს output 3. ну вот, а ну это укохтеба. შეგოქ ინტის ნინო, ხო? ეს უკვე გამოგვიყო გარკვეული მიღწევა. სინით, ჩვენ შევკავს კონსოლში გარკვეული მონაცემი. ამ შემთხვევაში 3-ია. და სიოდით მოკოსისე ჩვენ ამას ყვები გამოგვაქვს. და ეს შეტანი შეგვიძლია რაღაცა კიდე შევცვალოთ, მაგალითად აი. ასე ვქია. ეს ინტის მაგიო შეგვიძლია სტრინგი. ან ბული ლოგიკული, ხო? 0 ან 1. ან შარი შევიტანოთ. აი რა გქნიშეობა ინტია ლონგია. აი თუ ახაც გადავაჭარბებ ჩვენ მაგალითად მნიშვნელობა და ახაც თუ აქ შევიდა ძალიან დიდ რიცხვს ახაც მაქსიმალურ მნიშვნელობას დაგვიწევს ჩვენ. აგონ ეს ინტი ამას ვერ გადასწრება. აბა სადე შენ? ახლა სადე შენ? შექმნა სტრიკონი. სტრიკონი. და გააკეთე სინი ამ სტრიკონზე, ან სტრიკონი იგივე ტექსტი, სტრინგი ეს სტრინგია და გამოიტანე ეს სტრინგი, მაგრამ უკან მიაწერე output-ი, როგორც მე მეწერა. აი ზუსტ იგივე კეთი, მაგრამ ინტის მაგრევად. მოდი რო ახსნა ჯერ ერთი წუთა მე გავაკეთებ. ანუ ეს ხო ეს მიხვდი? როგორ ქენი? გაიმეორე მიდი. ეს ხო ისე, ჩვენ უბრალოდ აღვნიშნეთ. ნუ, კვაკაგეთი, ნინო, ინტი. ინტი ტიპს. სინით, ჩვენ შევიტანეთ. აქედან მოტანილი ინფორმაცია
გადავიდა ზისრით ნინოში. ეს მაგდროს კი, მიხვდა ეს მიხვდა. ეგეთია. და ანუ კონსოლში ჩაწერილი გარკვეული მნიშვნელობა ნინოში მოხვდა. და მე უბრალოდ სიაუდით ჩვენ დაბეზეთ. მაგრამ ნახე, აქ აუტპუტი ოქენით, ანუ ეს აუტპუტი დაიბეჭდა. ნახე, როგორ ხდება, აქ მარცხნივ და მარჯვნივ მიდის ეს ნაკადი. და ეს აუტპუტი იბიჭდება და მე ეს იბიჭდება. მაგრამ მე ხა შევიტანე სამიანი და აბა შენ სადე იგივე იქნა ოღონ სტრიქონზე, სტრინგზე. ანუ სადაც სტრიქი ხო დაგეწერი უკვე. აბა მაგაზე სადე. А инцике стрингсе. А წერტილი ძიმა და გავიწყდეს. ჩვენ ყოველ ბრძანების შემდეგ წერტილი ძიმეთი უნდა ვასრულოთ. აბა დამეჩაცე. ამ კონსოლში. ეხლა კეთ ხარჯს ნუ ჩავწერო ხო? ხო, აი მარჯვენა მხარეს. და რა უნდა ჩავწერო? ამის შეწაი. არა, მნიშვნელობა. ამე ტექსი. მე აქ ტექსი ეკეთე შეყვავს. ხო. აუ ნახე, ა პრობლემა ის იყო, რომ space არ კითხულობს string-ი. და მე პრობლემა ის არის, რომ აქ output-თან რო space-ი არ ქენი. გადაბმულად დაიბეჭდა. ანუ ერთი სიტყვა შეუძლია შეინახოს მარტო. ხო, ანუ ყველაფერსაც ხენ. აი უბრალოდ ხენ ხალხს არ კითხულობს აქ. ალბათ ამ კომპიუტერს ბრალია. აი Visual Studio შეფა გვხდება აქ. ანუ ყველა ჩვენ აქ სტრინგი, ასე ესტერი სახელად. მე აქ ვაკეთებ ჩვენ scenes და COD output str ჰელო ხო ანუ ამ კომპიუტერს ედიტორის ბრეკი და ეს როგორც ეკრეა რომ ეს გამოტოვება space არ კითხულობს და კითხულობს მხოლოდ ერთ სიტყვას ან სიტყვას კითხულობს მხოლოდ და მთლიან ხაზს არის ამის გამოსწორება მაგრამ შეიძლება მაგამდე შორს ვარ ჩვენ
არის კიდე ერთი მონაცემთა ტიპი, როგორც ბული. მე ხო კითხაი, აქ ბულის არის. აი და აი შემდეგ არის მაგალითად ბულ, აა ტუს დავაკო. ეს შეიძლება true, true and false. აი ეს ორი მასე ერთხელ გამოვიტანთ. ამდენს. და დაგვიბეზო 0-ი, რადგან false-ი ალე 0-ი იქნება. და true, true. ამაზე დაგ გამოგვიტანს ერთიანს, აი, ერთიანი გამოგვიტანა ჩვენ აქ. და ამით ამ პულით ბუთკი ანუ აი ეგეთი პირობებით ხო? შეგვიძლია მე გარკვეული if პირობებით ანუ მაგალითად if-ები, if ბლოკები გავაკეთოთ. ერთი რაღაც მაინტერესებს მე აქ. ჩვენ კონსპექტს რამეს თუ არ დავამატო ჩვენ აქ. ხედავ? აი ესა. მეორე თემი მაინტერესებს, ხო? აი მეორე თემი setting out C++. ხო ანუ ეს ანუ აქ აღინიშნება int main ეს ფუნქციის სახე, ეს header-ია და ეს statement-ია. და დამაბრუნებელია. მნიშვნელობა. ვაფე მარტივა. კომენტარების არის აქ ახსენები. IO stream file-ი. შეიძლება გამოტანეს აკადი. namespace-ი. ეს კოლიზიების ასოცირებლად შეგვიძლია შენ 100 კიდე დავწეროთ, ეგრეთ შეგვიძლია დავწეროთ. ანუ ათო ჩვენ ვიცით რომ აქ კიდე ჩვენ ხო CEO-ს ხმარობთ, ხო? და დანარჩენი არ გვჭირდება, შეგვიძლია ეს ვქნათ STD cout. ანუ ამაზე იმუშავებს. სინი რომ მომინდეს, აი გვაწიქებს. სინი რომ მომინდეს, ეს უნდა მივაწეროთ. ანუ ან შეგვიძლია ფლეთ ყოფე დავა იმპორტოთ. დავამპოთ კი ანუ ეს მოვაშოთ STD. ხო, ამაზე საუბარ, ანუ რაღაც სურათის ავით არის ნაკადივით რომ არის. insertion ოპერატორია, ეს ბრძანება და ეს სტრინგია. ეგეც გაუკვირია. endline. ნუ ესე ანუ არის online endline თახრივი ხაზი და endline. ეგეც ვიცით ჩვენ. source code formatting-ი. ეს ანუ როგორ უნდა გამოიყურებოდეს, ხო, ანუ არეოდარეოა, არ უნდა იყოს ჩვენი კოდი. და ეგრე უნდა გამოიყურებოდეს და ასე რაღაც ესე. აკი მე შეგიძლია სოსადაც არ დაგიწერ, მაგრამ უფრო მიღებული რომ თითო ბრძანება თითო ხაზზე, ნუ თუ დიდი ბრძანება არ არის. ნუ ეს ხო ეს გაგვივლია ჩვენ. სიაუტი, კეროტს. კეროც აქ კიდე ნაშვენები ის რო ანუ აქ ჩვენ აღვნიშნეთ ჩვენ რაღაცა მაგალითად int carrot იქით მაგალითი ხო შეგვიძლია აღვნიშნოთ მეერე მივანიჭოთ აი ესე ქნათ და გამოვიტანოთ მე ანუ არა აუცილებელი რომ აი აქ მივანიჭოთ რა თუ აქ მივანიჭებ 4-ს და მე აქ მივანიჭებ 3-ს დასაკვირველია რომ carrot-ი გახდება 3-იანი. ესე შევცვლით ჩვენ. ეს ეს ხოი აი 3-იანი და დაიბისა. ანუ აქ არ არის აუცილებელი ტოლობა უქნა. კიდე C++ შეგიძლია მქონე ფრთხილებში მიანიწო სვლას, ანუ აქ 4 წაწერ
ეს იგივეა, ის იგივე რაც int carrots 24. აა კომენტარი მიაწერე. ეს იგივეა. და არის კიდე შემდეგნაირი მინიჭება. ვიზერე. შემდეგნაირი მინიჭება ესე ფიგურული ფრთხილები და ესეც იგივე რაღაცა არის. ან შენ შეგიძლია как сами варианты миничების. შემოწერ აი. ფიგურული ფრთხილებით, გვარებს ფრთხილებით და ტოლობით. რომ სამნაირი ხაკი შეგიძლია მიიღოთ და თუმცა ყველაზე გავსებული მას არის ტოლობა. უფრო გასაგებია. თუმცა ავია გიკწავს. ну сколько сколько сато хоаказ нашунებია რომ ეს აი ინტი ანუ სახაზე წერტ აკა ეს ე პირველი ტიპი ეს სახელია მისი და წერტი მცირე ბზები დასრულება ეგეც ვინ ვიცით არის აკიდა ნაშვენები რომ სიაუტის გარდა სხვანაირი ბზანება print f print print f это вот этот carrots о да муж обсевдик дает ой а мне сква библиотекас микутнеба თუმცა ანუ print f და cout თითქოს ესე იგივე все განსხვავებები აქა აქ შეიძლება წაიკითხო ა პრინტერი უფრო სის ხო იდო დამეწერა შეესაბამება ეს ბზანება სიენაში და C++-ში ნუ სიენს ქვე გავარკვიეთ ესე შეტანა ხო როგორც შეტანა trust me აღარ იუზერ ფუკუზე return value ა შეიძლება სხვა რაღაცა იქა, ნახე? ხედავ ეკრანს. იო. კი. ხო, ნახე. ой. არქანო int main-ის გარდა ხო არის სხვადასხვა ფუნქციები. და იგივენად ხდება აქ მინიჭება. ის ფუნქცია ხო აპროვებს რაღაც გარკვეულ მნიშვნელობას. და ფუნქციაში კიდევ შეგვიძლია გადავცეთ პარამეტრი. აგოთ მათემატიკაში იგივენაირად ეგ არის. აი რაღაც გარკვეული ფუნქცია ეს ფესვის იღებს მაგალითად ეს ფუნქცია გარკვეული პარამეტრი და ამას გამოთვლის ეს ფუნქცია და ნიშნობას დააბრუნებს x-ში. ეგრე მუშაობს ეს შანაწერი. მერე რა იქაც ინტერესო კიდე ხო ხაის ის აყვანას არ იქა ეგეთი ფუნქცია მაგ კონი მუშაობს აქა აი აქა რეალურ ციფრებზე საუბარი დაბლი answer და მაგალითად მინდა 2 აიყვანა კვადრატში ანუ 2 ხაზღაც 2 ხო მაგ ხა პოვი არის სხვა ბიბლიოთეკა გვჭირდება include CMAS მათემატიკური ბიბლიოთეკა ხო აი შოკა და მოდი გამოვიტანოთ ჩვენ ეს answer-ი 4 მაგრამ ფესვი შეგვიძლია ნუ ხო იცი რა ორი ხაზის ერთი მიუთი იქნება რა რაც ფესვი 2-და ა პესვი ორს ორასა ეთიანი წერა ო ესე რაღაცა იცოს ეთიანი ა აქ სუ პესვი სამღასო და სხვა ეკაის კროტ ორი ო ეგრე არის ბაკა ეს ეგრე აპუნებს ანუ ბევრი მათემატიკა ანუ სიმას აქვს სხვადასხვანაირი მათემატიკური ფუნქციები ტანგენსი ტანგენსის აქვს კოსინუსის აქვს და ბევრი სხვადასხვა ფუნქცია.
მათემატიკური ოპერაციები შეგიძლია განახორციელო C++-ით. აი მაგალითად მარტივი რაღაცა კვადრატის მოხმარებით შემოვაქვს რაღაცა რიცხვი და შენაკავს ის კვადრატში და კვადრატში აყვანისებს უბიჭსა. შეგიძლია ერთი ამი გააკეთო? გაიგე თქვი? აი არა, არ შემიძლია. ასე გიცია. ანუ შე ანუ ეს როგორც მუშაობს აქ, ნახე? შუღიზე ესე ქნა, აი მოდი მე გავაკეთო და მე შენს წარე. შეკ აბა განსაზღვრე. შენ გვიდა მაგათად რეალური რიცხვი ტიპი, რეალური რიცხვი რომელი აქვს დაბლი. აი მაგა განსაზღვრე დაბლი სახელად x. აბა დაწერე. X, სახელად X. X, უბრალო. ამ ყაებს შეიძლება გინდა. That's Oh, that's it, იმზიმე. აი უკვე სინი სინსაკეთებდი. აი იგივენაირი იგივენაირად გამოიმეორე ახა. აი შეტანა რომ იყო, ვაკეთებდი შე. ასე აუტამდე სინი ქენი შეტანა. აა ისა რაღაცა გამოგცა, რატო გიწესლებს? გამოიტანე ეგა x-ი. როგორც უბრალოდ ჩვევი. x-ი ხო? მაგრამ ჩვენ ეს x-ი უნდა გადავწვეთ ჩვენ x-ი უნდა გადავწვეთ გარკვეულ ფუნქციაში, აი ყოველ ხარისხში. აი აქ ახლა წავსვი მე. კვადრატში აყვანა, აყვანა ხარისხში აყვანა ხდება ფუნქცია POW. აი და ზეკეთი ფუნქცია POW. აა სიაუტის ზემოთ. აი ქა სადაც x გამოგაქვს. იმის მაგეთ დაწე POW. კვალებს ხრიები. და как ამ ყოველ შემთხვევაში ორი პარამეტრი. აა შეგვია x კვადრატში და x ხარისხად 2. ანუ x მე 2. და ზიმებიც ხდება. ზიმი. აა აქ ხდება ზიმეთი. ო. კაი, აბა გაუში პროგრამა. შეწაია მე ლიცხვი. ამის რომ ის გინა იყო კვადრატში. ხო, 3. და ეს უკვე იმუშავა, 3. შუა აქ ხო შევიტან 3-იანი. ეს 3-იანი აქ მოვიდა. ფუნქცია აიღო 3 და 2-იანი. იქ რაღაცა, ну, там увиза, თქვათ ეს რაღაც ჯადოსნური ყუთია. და ეს დაგვიბრუნა 3 კვადრატში. ეს დაგვიბრუნა 3 კვადრატში, ანუ 9 დაგვიბრუნა. მიხვდი ამ ნაწილს? აქ ფუნქციას აი კვადრატში აქვს პარამეტრები. შეიძლება 1 კონდეს, ანუ 2, აქ აი 2 პარამეტრი. და პარამეტრები
Kanatı yok da zimeti. Ayarım yok. Так, ну а что, все мазы открыть. Арикиде, повис в карта ранти. Че откроете лицо, би? Не могу сказать, как она хуэс. Ранти абрунепс. У параметру, а? Ой. Так, у параметру, а гацани. Да, абрунепс, че откроете лицо. А, тура гор, чуба. Я хотел дабс. А, ой, я синим конда. Хо, это вообще вот это пинде. خب آقا شد خوبید ریز سکوی برون چون از رندیه خب پونکسیون این فیلی خوب وریشنز خب آقا مات ایو یا تر یک نشنان را پونکسی خب از خب پونکسی این تیه خب مگا باوی باوی مگا کوی برون کار کور تابلی تنخه تابلی باوی تابلی تابلی ანუ აქ ჩვენ ინტებს კი არ გადავცემთ, ჩვენ გადავცემთ აქ დაბლებს. მაგრამ აი აგერ თემა ეს ხო ისი ეს ხო რიცხვები. ჩვენ მათემატიკაზე ხო იცი რომ R მოიცავს Q-ს ხო? და Q მოიცავს N-ს. ხო ეგრეა? ინი. ეგე. ხო და იმ შემთხვევაში თუ აი მაგან დაწერე მაგ ინც და ინტი მინე გამოიყენო როგორც დაბლი მარტივად დაიკასება. ანუ შევცვით მარტივად მონაცემებს. მაგრამ თუ ჩვენ გვქვია მაგალითად დაბლი რომელიც ანუ დაბლი გვინდა და ის გადავიყვანოთ ინჩში, გასაკვირველია ჩვენ მას ვერ შევძლებთ. მაგალითად მაგალითად ვა ბაიტიანია და დაბლი რიცხვია და ინჩი ვერ გადავიყვართ. ძალიან თვითონ ავტომატურად არ გადავა. და აქ პოვში ხედავ ეს პოვი აბრუნებს დაბლის, ანუ 8 ბაიტიან დაბლის. გადაეცემა დაბლი დაბლი მნიშვნელობები, ანუ x-ი და y-ი, ანუ და ხდება x-ი ხაიცხად y-ი. რა მას აღნიშნავს ეს? ну идея есть სხვადასხვა, ანუ აქ void ფუნქცია არის. ანუ მაგა თუ შეიძლება ანუ რაღაც დაბრუნება, შეგვიძლია გავცეთ როგორც void. ეს ყველაფერი აქ წერია. მე გადავხედო მე. ყველა რასაც საინტერესო იწყება. მე რაი დიდი ფიზდათ. მოდიამ ფუნქციები დავასრულებ მე დღეს. და ახსი შეიძლება გაიცეს მაგრამ შემერთე. მაგრამ დავასრულებ მე ამ ფუნქციებით. ნახე, როცა კოდი ირთვება, როცა კოდი კომპილე ზემოდან ქვემოდან კითხულობს, ხო? აგოს კითხვა ზემოდან ქვემოდან კითხულობს. და თუ აქვს ჩვენ რაღაც ბრძანებას გავსაზღვრავთ, რაღაც ბრძანებას სიაუტ, სიაუტ კიკეა, მაგრამ პრინტი, პრინტ, smb რაღაცა, და ეს პრივეს ფუნქცია ქვემო გვექნება, რა თქმა უნდა ამაზე კითხვები ექნება, რა ფუნქცია მომეცი. ამიტომ ჩვენ შეგვიძლია ფუნქცია ზემო დავწეროთ, ფუნქცია ხო? ჩვენ აბსოლუტურ ფუიტს ვიყენებ, ფუიტი ხო? ზემო დავწეროთ, ამ შემთხვევაში ზემოდან ქვემო წაიკითხავს, მიხვდება რომ ეს ფუნქცია არსებობს, ეს void-ია. თუმცა, შეგვიძლია print ეს ფუნქციის იმპლემენტაცია ქვია მას, ეს განსაზღვრა, შეგვიძლია ქვემოთ გავაკეთოთ.
როგორი მიხვდა რესპონსი არსებობს აი აქიდან და გამოძახებისას აი ამას გამოიყენებს. აი აქ თუ დავწერე სიაოთ hello. აჰა. შენ იაზეს რა მოხდება აქ? აი ამ გარკვეულ სიტუაციაში. ან ეს ფოიდი კიდე არის ფოიდი. არაფერს არ აბრუნებს. ის რა შენ დააბათილებს? არაფერს არ აბრუნებს, მაგრამ შიგნით ყველაფერს წერია, იგი შესრულდება. ეგრე ხდება, ნუ ფუნქციას ასეც წერ და მე თუ იმ ფუნქციას ისახებ, თუ აქ რაღაცა ბრძანებებია, ის ყველა ბრძანება აუცილებლად შესრულდება. თუნდაც თუ არ აფეა დაბრუნდება მნიშვნელობა იმ ფუნქციიდან. მაინ ყველაფერი შეგვიძლია შესრულდება. და რა მოხდება ამ შემთხვევაში? ოდი ხალხო ვიდეოს შეიწყვიტა. შემდეგ ვიდეოში ფუნქციებს და სხვა დანარჩენ რაღაცებს ახსნი. ალბათ if-ებსაც გადავალთ. დიდი მადლობა ყველა ვინც უყურებს ვიდეოებს, ლაიკებს და იწერს არხს. და სხვა ადამიანებს უზიანებს. ეს რა თქმა უნდა არაი ზუსტად YouTube-ისთვის განკუთვნილი, ეს შენ მეგობრისთვის უკეთებ და YouTube-ზე ვწერ რომ სხვა მსურველებმაც ნახონ და ახალი გაიგონ.